დავით, ზილფიმიანი იტალიაში პირველ სტერეოსთან და სტერეო პლიუსთან დაკავშირებით გამართულ სასამართლო პროცესს დაესწრება. იტალიელი თანამფლობელები უკანონობად მიიჩნევენ კომპანიების ირგვლივ ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს, რის გამოც მათ სასამართლოს მიმართეს. პირველი სტერეოსა და სტერეო პლიუსის პრობლემები მაშინ დაიწყო, როცა დავით ზილფიმიანს კომპანიაში წილები დაუღადაღეს. ის ამ ფაქტს მეცხრე არხთან გაფორმებულ ხელშეკრულებას უკავშირებს. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია კი თავის მხრივ აცხადებს, რომ მონიტორინგის სამსახურმა კომპანიას რამდენიმე დარღვევა აღმოუჩინა.